მართლაც ფიქრობ რა ამას. თქვენ გადადგომას იმიტომ რომ რაღაც სერიოზული შემოთავაზება ხდა ინგლისის ერთ-ერთ სერიოზულ კომიტეტზე რომ იქადასულიყავი კლინიკის ერთ-ერთ მენეჯერად რა. ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარე კახა ბერიძე რომ თანამდებობის დატოვებაზე ფიქრობდა, ამის შესახებ მას საკრებულოს რიგით მეექვსე ხდომაზე განაცხადა. ეხლა ამ საქმის თავება რაღაც ღალატი სტოლფასი იქნება მეთქი. ეხლა მისი ამბიციაც არა მაქვს რომ აი რაღაც ამისავა, მე რომ რაღაცას გავაკეთებ მარტო რა. თუ ერთად ყველანი შევიკრებით, ყველანი რაღაცა რაღაცას მივახცეთ რა. საკრებულო, მერია, თემი, ყველა და ასე რომ ჯერ ფანტავამ ჯორებს და ბავშვო რა. ბერიძის თანამდებობაზე დარჩენას საკრებულოში უმრავლესობაც და უმცირესობაც მიესალმება. მათ მიაჩნიათ, რომ ერთად დაწყებული საქმე ბოლომდე ერთად უნდა დაასრულონ. ჯერ ადამიანებს ასწავლოს, დებულები ეხლა მივიღეთ, ის ეხლა მივიღეთ. თუ არ ეგრე სადაც პასუხისმგებლობა ჩვენამ კიდევ და შეწაბრიდეთ, შეიძლება იყოს ჩვენთან ერთად. და ბერია და საკრებულო ოპოზიციაში არ ვერ ვიყავ თანაშრომლობაში და ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარეს შეთავაზება ერთ-ერთი ონკოლოგიური კლინიკიდან ჰქონდა. როგორც თავადაცხადებს, ამაზე ერთი თვე იფიქრა. სერიოზული ონკოლოგიური კლინიკიდან იყო შემოთავაზება, რასაც ცდილება დიდი იყო, სიმართლე გითხრა, კიდე ერთი თვე მომანდომე ამაზე ფიქრს. ის შეგულებაში რომ ვიყავი, მეგობრები არიან და მოвихმარე ახლა შეგულების დროს იმ ახალი კლინიკის რაღაცა პატარა პირველი ნაბიჯების გადადგმაში და ფიქრობდი და შესაბამისად ალბათ მე გაჟონა ინფორმაციები და კალექსი წავიდა ჯერ რომ კახა მიდის და მიდის და დღეს ჩემი განცხადება ასეთი იყო რომ ვერა რა მიმაჩნია რომ ამ საქმის ღალატი იქნებოდა თქვათ იქ წასული